ამერიკული თეთრი პეპელა დასავლეთ საქართველოსთვის კვლავ დიდი პრობლემაა. მავნებელი განსაკუთრებით მომრავლებულია გზის პირა სოფლებში. მოსახლეობა აცხადებს, რომ მავნებლებმა ხეები გაანადგურეს და უკვე საცხოვრებელ სახლებში შედიან. ადგილობრივმა მუნიციპალიტეტმა შესაწამლი ნივთიერებები ბოთლებით დაარიდა, თუმცა როგორც მოსახლეობა აცხადებს, ქიმიური წამლობის ეს გზა არაეფექტურია. მავნებელი მოდებულია ყველაფერს, მათ შორის 5-6 მეტრიან ხეებს, და ამ სიმაღლეზე ხელით შეწამლა შეუძლებელია. საჭიროა სოფლების ვერტმფრენით შეწამლა. ინფორმაცია ამის შესახებ ზვიად ჯინჭარაძემ მეცხრე ახალი პროექტის შენი ფოტორეპორტაჟის ფარგლებში მიაწოდა. მან თავისი სოფლის პრობლემის ამსახველი ფოტოები მეცხრე არხის ფეისბუქის გვერდზე ატვირთა. მარტო მე კი არ მაწუხებს, ესაწუხებს თელ სოფელს და აქეთ დასავლეთშიც ყველას. სახლში შემოდიან უბრალოდ, წარმოუდგენელია რა ეს სიტუაცია და ზაფხულში გეგონება რომ გამხმარია ყველაფერი. თუ მცენარეები თუ დაახმო ჩემი ზოში ძალიან ბევრი ხე არის მაგიდან გაფიჭებული. ციფობის პერიოდი თუ რაფი არ ვიცი, მაშინ თუ გაგიჟდებული, ჭასთან ვერ მივდიოდი, თუ კისაში მაქვიოდა, მოდი შამ სიტყვაზე. ვერტალიოტები წამლავდნენ და არასოდეს მე მატლი აქენი არ მინახია და ახლა აი 2-3 წელია გამწარებული დღეში ვარ.